ძვირფასო მეგობრებო, დღეს 19 აგვისტოა და იმედი მაქვს კარგად გეძინათ და დილით მოასწარით გაგხსენებოდათ და ღმერთისთვის გეთქვათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მისგან თქვენს ცხოვრებაში საუკეთესო დღეს ელით და მადლიერი ხართ იმისთვის, რომ ის ამ დღეს გჩუქნით. გმადლობ უფალო ამ დიდებული, ამ შესანიშნავი საჩუქრისთვის. აი ასე, დღეს კი კარგი ამბავი მაქვს. უფრო სწორად, მნიშვნელოვანი ამბავი. ჩვენს ბავშვებს სკოლისთვის ვამზადებთ. ორ თვეში 75 წლის გავხდები. მახსენდება ის დღეები. დიახ, ძალიან მხიარული დღეები იყო. ყველანი სკოლის საზეიმო ხაზზე ვიდექით. წარმოთქვამდნენ სიტყვებს, რომ პარტია უძლებელია და ჩვენ კომუნიზმამდე მივალთ. მაგრამ მთავარი იყო კარგად ისწავლეთო. ბავშვები დიდად არ ვუსმენდით. თუმცა ყველაფერი დამამახსოვრდა, რასაც დირექტორი ლაპარაკობდა, მაგრამ ყველას გვიხაროდა ერთმანეთის ნახვა. რადგან ხარკოვის სხვადასხვა რაიონში ვცხოვრობდით. მე ხარკოველი ვარ, ხარკოვში დავიბადე. აი ასე. და აი შევხვდით ერთმანეთს. და ახლა მეგობრებო, მინდა ერთი მნიშვნელოვანი რამ გითხრათ. ისეთი რაც საბჭოთა ხელისუფლების დროს არ იყო. მაშინ ყველანი თითქმის ერთნაირები ვიყავით. დღეს კი მატერიალური მდგომარეობით ერთმანეთისგან განვსხვავდებით. ერთს მდიდარი მშობლები ჰყავს, მეორეს ნაკლებად შეძლებული. ქართველები ყოველთვის ამაყი ხალხი იყვნენ. და ნუთუ ჩვენ დავამცირებთ ჩვენს სამშობლოს. სამშობლოს. მაგრამ მე საქართველოს მოქალაქე ვარ და არ ვიცი შემიძლია თუ არა მას ჩემი სამშობლო ვუწოდო. ჩემი დაბადების ქვეყანა არ არის. თუმცა როგორც ქვეყანა, რომლის მოქალაქეც ვარ, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში დაუშვებელია, რომ სოციალურად დაუცველმა გაჭირვებულმა ოჯახებმა თავიანთი შვილები სკოლაში დახეული ტანსაცმლით მიიყვანონ. იცით, ეს სახელმწიფოს სირცხვილია. ეს ჩვენი სირცხვილია. თქვენი და ჩემი. ჩვენ თვითონ ვართ სახელმწიფო. ჩვენ უნდა გვქონდეს სინდისი და უნდა გვესმოდეს, რომ ყველა ბავშვი თანასწორი უნდა იყოს. შემდეგ კი უფალმა თავად გაუნაწილოს მათ ცხოვრებისეული როლები. ზოგი მილიარდერი გახდება, ზოგი ტრილიონერი. იქნებიან მასკებიც და კიდევ ვინ იცის ვინ, მაგრამ მხოლოდ ერთი პირობით. თუ ბავშვობაში მათ არ აგრძნობინებენ, რომ მონები არიან. მონობა საშინელი მდგომარეობაა. საშინელი მდგომარეობა. საბჭოთა დროს ასეთი რამ არ ყოფილა. თქვენ შეიძლება არც იცოდეთ ის პერიოდი. მე კი სრულად გამოვიარე. შეიძლება ითქვას, ჩემი სამშობლო საბჭოთა კავშირი იყო. იქ ბევრი კარგიც იყო, მაგრამ რა თქმა უნდა, თავისუფლება უკეთესია. ამიტომ გთხოვთ მეგობრებო. გაუხსენით თქვენი სულები ღმერთს და მოიტანეთ ყველაფერი, რაც თქვენ შვილს გასულ წელს სჭირდებოდა, მაგრამ ჯერ კიდევ კარგ მდგომარეობაშია. დიახ, ძალიან ძველი არაფერი. ღმერთმა დაგიფაროთ. ეს იგივე იქნებოდა თითქოს ღმერთს ძველ სპორტულ ფეხსაცმელს ან ტანსაცმელს მიუტანდით. როგორ შეხედავდა ამას? საერთოდ ამოგშლიდათ თავისი წმინდა წიგნებიდან. სამოთხეში ნამდვილად ვერ მოხვდებოდით. მოდით ისე გავაკეთოთ, რომ ამ ბავშვებს დავეხმაროთ. ჩვენ გვყავს ადამიანები. ამას ვიდეოზეც გადავიღებთ. ნივთებს დავარიგებთ. თქვენ ნახავთ, როგორ უხარიათ ბავშვებს ახალი სპორტული ფეხსაცმელი. ზურგჩანთები. აუცილებლად ზურგჩანთები, რადგან დღეს ეს მნიშვნელოვანია. და ყველაფერი, რაც თქვენთან თითქმის ახალივით არის შემორჩენილი. მოიტანეთ ჩვენს ფონდში. მისამართს საიტზე ნახავთ. საჭიროა წიგნებიც, რომლებიც გასული წლიდან დაგრჩათ. რადგან თქვენი შვილები მადლობა ღმერთს გაიზარდნენ და უკვე ახალ კლასში გადადიან. ძველი წიგნები მათ აღარ სჭირდებათ. ნუ გადააგდებთ. ჩვენ გვჭირდება. საქართველოს სჭირდება. საქართველოს მომავალს სჭირდება. ბავშვებს. ჩვენს ტკბილ ქართველ ბავშვებს. უფალო, დაეხმარე მათ ყველა იმ ნივთით, რაზეც გთხოვ. და აი ამ დღეს ისინი ბედნიერები იყვნენ. თქვენც ილოცეთ ამისთვის. და მთელმა მსოფლიომ შეხედოს მათ და მათთან ერთად გაიხაროს. საჭიროა სახელმძღვანელოები, სასკოლო ნივთები, კარგი ფანქრები, კალმები. ისიც, რითაც დაწერილს შლიან. მოკლედ ყველაფერი, იცით, ყველაფერი, რასაც თქვენ შვილს ყიდულობდით და ბედნიერები იყავით, როცა მასთან ერთად ამ წმინდა დღისთვის ემზადებოდით. აი ასეთი ამბავია. მე კი ყველა მიყვარხართ და ყველას გილოცავთ იმას, რომ დაახლოებით 20 დღეში ეს მნიშვნელოვანი დღესასწაული დაიწყება.